გაჩეხება სამი ფორმატი. ეს თავისთავად ახლა როდესაც რეგიონის სუმცირე ორი ძლიერი სახელმწიფოა, ხო, რუსეთი და თურქეთი მონაწილე. თურქეთი ნატოს წევრი ქვეყანაც არის, თუმცა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ძალიან დესტრუქციული ნატოს წევრი ქვეყანაა, ხო, რაღაც გაურკვეველი პოლიტიკით, რაღაც რუსეთთან ლამის ომის ზღვარზე იყო და შემდეგ პირიქით. ეს 3+3 თან საინტერესოა, ხო? საინტერესოა შენი მეზობელი ქვეყნები, სომხეთი, აზერბაიჯანი, ირანი, თურქეთი, რუსეთი, მაგრამ საქართველოს რის იმ მომტანი შეიძლება იყოს რა, აზე უნდა იმსჯელოს. ანუ ერთის მხრივ გასაგებია, რომ ამაში არ უნდა მიიღოს მონაწილეობა, მაგრამ მეორეს მხრივ თუ ეს ფორმატი გააგრძელებს მუშაობას და საქართველოს გარეთ დარჩება და პრინციპში საქართველოსეც არის გადაწყვეტილებები, იმიტომ რომ აქ ავართ, ეს არის ჩვენი, ეს არ აქვს რეგიონი, ხო, აქ ცხოვრობთ. ეხა გვინდა არ გვინდა ესენი არიან ჩვენი მეზობლები. რაღაც ახალი ინიციატივების შეიძლება გამომიდეს საქართველოს და არა ვიღაცის სუფრაზე აღმოჩნდეს, ხო, სადაც მართლა გაუგებარია მის ადგილი არის თუ არა. მაგრამ ამ სიტამამეს, ამ გადაწყვეტილებებსაც ჭირდება მეტი საზოგადოებრივი მხარდაჭერა, ხო? დისკუსია, მაგრამ ამისთვის სივრცე აი ამ პოლიტიკურ კრიზისში და ამას დამატებული კიდე COVID პანდემიის პირობებში ნამდვილად აღარ არის და ნუ უნდა ვიზრუნოთ, რომ ეს სივრცე გავაჩინოთ და საქართველოს რაღაც ახალი ესეთი დიალოგის ფორმატის ინიციატორიც კი გამოვიდეს. იმიტომ მე მგონია, რომ შეუძლებელია რაღაცა მომავალზე ვიფიქროთ ჩვენს მეზობლებთან რაღაცა ნორმალური კეთილმეზობლური ურთიერთობების გარეშე. თუნდაც იმის გათვალისწინებით, რომ ერთ-ერთი ყველაზე რთულია სიტუაცია, იმიტომ რომ სხვადასხვა ალიანსებში, სხვადასხვა პოლიტიკური, საგარეო პოლიტიკური ხედვებიც არის, თქვა სამივე ქვეყანა, ხო, სომხეთი, აზერბაიჯანი, საქართველო. სხვადასხვა მხარეს ესე იგი იხედებიან ეს ქვეყნები.